ესე თუ ჯორჯია გვეხმარება, ამ ეტაპზე მხოლოდ ეგ ხალხი და სულ ბოლომდე გვერდში გვიდგა რა. ამიტომ დიდი მადლობა მაგ ხალხს. მოკლედ, ბატონო დავით. ეს გადავდოთ იქით. ეხლა ნახე, აი ეს რო წამოდუღდება. მიდი რეზინები მოიტანი ამისი. წყალი რო ადუღდება, ეგრევე გამორთეთ, არ დაელოდოთ ამის აი მოხარშვას და ასე შემდეგ რა. მომიცი ექა. სახურავი მოიტანე. აი აქ ადევს, აი. ცოტა ცრილი ვიცავით. დააფარე. და ეს წყალი უნდა მერე მოიცილოთ რა. რატომ მეგონა რომ სახურავი, ჰა გავამართლე სახურავი. წყალი უნდა გადაიღვაროს. თუ დიდხანს დატოვებთ ამას ხარშავთ, ჩაიშლება სოკო და გახდება ფაფასავით. რა ვიცი. აი ეს ეყობა. მერე ამას ამოიღებთ. ესე. სოკოს ცალკე გადმოვალაგებთ. მალე კეთდება ეს ხორცი არ არის რომ მოხარშვა უნდოდეს. ხო, სოკო ზოგადად. რამე რო იყოს ბატონო დავით. ხო. სოკო უმათაც იჭმება რა. გაჩნია რა პირობებში ხარ. არა ხო, ვთქვათ, სხვა გზა არა გაქვს და ეხლა რა გავაკეთო და რაღაცა რო ჭამო არაფერიც არ მოგივა რა. თუ შხამი.